როდესაც სახლიდან გამოვდივა, აი არ დამავიწყდეს ახლა ვიტყვიო. არ დამავიწყდეს. არ დამავიწყდეს. არ დამავიწყდეს და ასე მივდივარ. არ დამავიწყდეს და დავჯდები მანქანაში და არ დამავიწყდეს. და მე ვიძახე რა არ უნდა დამვიწყებოდა. არ დამავიწყდეს და თავგაზა და მივდივარ არ დამავიწყდეს. არ უნდა დამწყდეო და დავინახავ პატრულს და ო აი ეს არ უნდა დამწყდეო და მაშინ გავეკეთებ ხომ. ამას ასე რომ ყოველთვის მავიწყდება. ოდეს მავიწყდება და რომ დავინახავ პატრულს მაშინ ვიკეთებ. ასინათ ახს ახლა ხანს. რაღაც დავაშავე რაღაც ესე წავედი და და ისე ვიდრე დავაშავებდი გავიხედე, გამოვიხედე, კარგად გავიხედე, გამოვიხედე. ხომ არ არის ადმე პატრული, კარგად გავიხედე. და დავრწმუნდი რომ არავინ არ არის და წავედი და აი შევედი თუ არა აგრძელულ ზონაში და მე გააჩერეთ. და გავაჩერე. და ვზივარ ახლა, მანქანიდან არ გადმოდიარ ეგეთი წესია რა, ვზივარ. და მოვიდა. ამიღო და მიცნო. როგორ ბრძანდებით ბატონო კახი? მითხრა. მადლობთ კარგად. თქვენ ავანტყოფობდით ახლა. კი ბატონო, მეუთხარი. ეხლა როგორ ახართ? მადლობთ კარგად. ხო კარგად ხედავთ ყველაფერს არა? არა, ყველაფერს კარგად. რამე დავაშავე, მეუთხარი? არა, ბატონო კახი, არა. ასჯერ გავიხედ, გამოვიხედე, მეუთხარი. არსად არისო პატრული და საიდან გაჩდით აქნე? მიწიდან ამოხვედით? შენ ყველგან ვარ ბატონო კახი. მაგრამ გენიალური შემთხვევა მოხდა, სულ რამოდენიმე თვის უკან. რამოდენიმე თვე გავიდა. ას გადმოვაც სოლოლაგზე გადმოვდივარ, ვაკეში მოვდივარ და იქ ერთი ადგილია, სადაც საფრანგეთის საელჩოა. იქ არ შეიძლება შესვლა, აკრძალულია მანქანით შესვლა და ზემოდან ჩამოვდივარ ხოლმე ან ქვემოდან და როცა გავიხედავ არავინ არაა და რაღაც პოლიციას ვერ ხედავ და პატრული არ არის და შევალ ხოლმე და გავდივარ რა. და ერთხელაც მოვდივარ ასე ამ დავიდე სოლოლაკი და გადმოვიდე და გავზო გამოზომე და ეს აკრძალულ ზონას, მაგრამ ამ დროს შევამჩნევ უკან მომყვება ერთი მანქანა, აუდი იყო, აუდი, რაღაც მომდევს უკან, რა მომდევს. ავედი იქი წამოვყა, წამოვყა, წავყა და ისე ვუყურებ ხენა. მომდევს, მოდის, მოდის ჩემთან ერთად. იქი წავედი, წამოვედი და შემდეგ ვიგრძენი რომ ისიც იქითკენ მიდის და როდესაც დავაპირე შესვლა აკრძალულ ზონაში ცოტა წაუპაუზეთ და გავიხედ, გამოვიხედე და შევედი და იმანაც წაუპაუზეთ და შემომყვა. შემომყვა და გავედი და მე გავედი და რომ გავედი კარგა ხალს გავინახო რომ აღარ მომდევს ხალხი. და გავიხედე სარკეში, გავიხედე და დაუჩერებია პატრულს. სარკეში დავინახე რომ გაჩერებულიყო 200 მეტროში, 300 მეტროში ვარ გასულიყო და გაჩერებულიყო პატრულს იქა. გავაჩერე მანქანა და აქედან უყურებ ესე სარკეში. ხო რა. ას გადმოვიდა ძღოლი, პატრული მივიდა, რაღაც ლაპარაკო, ამან ამოიღო საბუთი მიცა რაღაცას და მოვტრიალდი. მოვტრიალდი და დავბრუნდი უკან და მივედი ძღოლთან. და მეუთხარი, საბუთები წაიღოთ, ხო? კი, წაიღო. და გააფორმათ, ხო და არ გაუფორმებია ჯერო. და ამდენი და მივედი პატრულთან, პოლიციელთან და მეუთხარი გამარჯობათ. ო, გამარჯობათ ბატონო კახი. ისიც მეთქეს, მე მომდევდა და მე შევიყვანე შეცდომაში და მე კი გავედი და ის შეეფეთა პატრულს. და ჩემი ბრალია თქო პრაქტიკულად და თუ პრობლემა არ არის, თუ შეიძლება დაუბრუნეთ საბუთი თქო. აი ვანო. წამი არ გააკეთა პაუზა. კი ბატონო. აი ესე. დავბრუნა. Ahí está.
იბატონო. მიცადა. დაასწორა რა. შემდეგ განაცვიფრებ ხო იცის რა ხია? ვანო ბატონო. ასე რაღაც საზრიანი კაცი ხარ ასე. ჭკვიანი კაციც მგონი ხარ. ჯო ბატონო. გიო. მე მგონია რომ ქიციციცი და ქიცმაცური ციცი ხო? ასე მგონია რა. აი ფაცმაცური არის შენ ალბათ რა. ფაცმაცური არის ხო? შენ გინდა რომ ესე იგი თავარი როლიც ითამაშო და ფულიც მოგცე? გვეშველებ არა მე. Raval Jamier. Raval. Raval Jamier. Raval Jamier. Raval Jamier. Raval. Şey sivgar aritsi. სიმღერა არის. მე რატო მღერი ხარ რაც? რა ვიცი, დაიწყეთ და მე ვიფიქრე რომ დაიფიქრე რომ. რა აუყვები თქვენ ხარ? ეს რა ქვია? გადაცემის საყვანა იცი? გადაცემის საყვანა ვიცი, დიახ. მე რა წაიყვანე გადაცემა რაც? რატო მღერი ხარ რაც? რა ვიცი, ვიფიქრე რომ იქნება. რა არ უნდა მაგას ფიქრი რაც? შენ უნდა წაიყვანო გადაცემა. მე ვარ არტისტი, მე შეიძლება ვიმღერო ან რაღაცა რაღაც ვიმასხარაო და შენ უნდა მიყურო ან წაიყვანო გადაცემა. დიო ხო, რა ვიცი. შენ შენ საქმე უნდა გააკეთო, ხო? მე ჩემი საქმე უნდა გავაკეთო. ყველამ თავის საქმე უნდა გააკეთოს. ხო? დიო. არა, უბედურება იცი რა არის? ეხლა მე რო კიდე დავიწყო სიმღერა, შენ ისე ვამყვები. და ამიტომ ამიტომ არასდროს არაფერი არ გვეშველება. დაიგე? ხო და ჩვენ ერთი აი იმ გადაცემაში ჩვენ დამაბრუნდა უკან, ხო გახსოვთ? მაშინ ჩვენ თქვით რომ გვაქვს ჩვენ ჭანჭიკები მოშვებული აქა და აქა, ხო? აი ეს ერთად უნდა მოუჭიროთ, ხო? და კიდე არის მესამე ჭანჭიკი რომელიც არ ვიცი სად არის, არ ვიცი აქ არის, აქ არის, იქ არის, იქ არის თუ სად არის. ხო და აი ეს ჭანჭიკი ჯერ კიდევ მოშვებულია და არავინ მარიცის, კაცი შილ მარიცის, საერთოდ მოუჭერთ თუ არ მოუჭერთ ის. იმ ჭანჭიკს და ვიდრე იმას მოუჭერდეთ ასე მოყანყალებულები ვიქნებით ყოველთვის. აი ეს მოყანყალებული, აი ეს ბიბლი.